მოგესალმებით მეგობრებო. ძალიან დიდი პაუზის შემდეგ როგორც იქნა დაგიბრუნდით და ჩვეულებისამებრ წინა ვიდეოს ბონუს ამოცანი დავიწყებ. კითხვა ასეთია, რომელმა მეჯვარემ მოკლა პატარძალი? პატარძალს საკეზე პომადით აქვს ასოები დაწერილი, რადგან პირველი ასო ეია და მეორე ელს გავს, საგულისხმო რომ ელისმა მოკლა ის. მოდით გადავიდეთ პირდაპირ გამოცანებზე. გამოცანო ნომერი პირველი. ქალაქში მოულოდნელად შუქი გამოირთო. ყველა შუქნიშანს და ყველა განათების საშუალებას ელექტროენერგია შეუწყდა. იმავდროულად ავტობუსს შუქები დაუზიანდა. თუმცა თქვენ წარმოიდგინეთ, ამ ავტობუსის მძღოლმა მაინც დაინახა გზაზე გადამსვლელი ძაღლი და დროულად დაამუხრუჭა, რომ არ დაერთხა ცხოველისთვის. როგორ შეძლო ეს მან? ჩვენ არ გვითქვამს, რომ ამ დროს ღამე იყო. იმ მომენტში დღე იყო და შესაბამისად ძღოლმაც ადვილად შეამჩნია ძაღლი. ნომერი 2. ორი დედა და ორი ქალიშვილი წავიდნენ კაფეში. მათ შეუკვეთეს პიცა. თითოეულმა მათგანმა მიირთვა თითო ნაჭერი პიცა. როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, საერთო ჯამში მიირთვეს სამი ნაჭერი. როგორ შეიძლებოდა ასეთი რამ მომხდარიყო? ეს ქალები იყვნენ ბებია, დედა და მისი ქალიშვილი. ნომერი 3. სტეისი ახალ სახლში გადავიდა საცხოვრებლად. მან გასაცნობად მეზობლები დაპატიჟა ვახშმად. მოგვიანებით უნიკალური ქვა აჩვენა სტუმრებს, რომელიც ტაილანდში იპოვა მოგზაურობისას. სტეისი თავის ახალ მეზობლებთან ერთად მშვენივრად გაერთო. თუმცა როცა ისინი წავიდნენ, მან აღმოაჩინა, რომ მისი ძვირფასი ქვა გამქრალი იყო. გამოიძახა პოლიცია. აჩვენა წვეულებაზე გადაღებული ფოტო, რომელშიც ყველა სტუმარი იყო აღბეჭდილი. თქვენი აზრით, რომელმა მათგანმა მოიპარა ძვირფასი ქვა? ქვა მოიპარა ამ ახალგაზრდა მამაკაცმა. მან ის თავს უკან დამალა. ნომერი 4. ისევ სტეისი. მან საირნობისას მუსიკის ხმა გაიგონა და გადაწყვიტა გაეგო რა ხდებოდა. როცა იქ მივიდა, საიდანაც ხმა ისმოდა, დაინახა ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებსაც ერთ-ერთ ეზოში წვეულება ჰქონდათ მოწყობილი. ზოგი მწვაც წვავდა, ზოგი უკრავდა და მღეროდა, ზოგიც საშიშ ამბებს ყვებოდა მოჩვენებებზე. გოგონამ გადაწყვიტა შეერთებოდა ახალგაზრდებს, მაგრამ უცებ შეამჩნია ისეთი რაღაც, რამაც დააფრთხო ის და იქაურობა სწრაფად გაეცალა. როგორ ფიქრობთ, რამ შეაშინა ის? მან შეამჩნია ადამიან, რომელსაც არ ჰქონდა ჩრდილი შუქის ფონზე. ის აშკარად ვამპირი იყო. ნომერი 5. დეივს დიდი ოჯახი ჰყავდა. მშვენიერი ცოლი და სამი შვილი: მარტი, დენი და სუზი. ისინი საღამოობით ყველანი ერთად ვახშმობდნენ. ამის შემდეგ ერთად თამაშობდნენ. ზუსტად 10 საათზე კი მიდიოდნენ დასაძინებლად. თუმცა ერთხელ დეივი გააღვიძა ძლიერმა ხმამ. ეს ხმა მისი ბავშვების საძინებლიდან მოდიოდა. რა თქმა უნდა, დეივმა გადაწყვიტა გაერკვია, თუ რა მოხდა. ის შევიდა თითოეულის ოთახში, თუმცა საეჭვო ვერსად ვერაფერი შეამჩნია. ყველა ბავშვს თავთავიან საწოლში ეძინა. დეტალური დათვალიერების შემდეგ დეივი მიხვდა, რომ ერთ-ერთი მათგანი საკუთარი ოთახიდან გაპარულიყო. დააკვირდით სურათებს ყურადღებით და გამოიცანით, რომელმა დატოვა საკუთარი ოთახი და გაიპარა ქუჩაში. ამ ოთახში ფანჯარა გაღებულია. იატაკზე ნაფეხურებია და ფეხსაცმელების ქვეშ წყალია. როგორც ჩანს, ბიჭი გუბეში ჩავარდა და ფეხსაცმელებიც ასე დაუსვენდა. ნომერი 6.
ნაომი არასდროს ტოვებდა სახლს იმ მიზეზით, რომ ეშინოდა მისი სახლი ქურდებს არ გაეძარცვათ. ერთხელ, როცა მისი ქმარი ფრენკი სამსახურში იყო, ის მოიწამლა, გამოიძახა სასწრაფო და საავადმყოფოში გადაიყვანეს. სახლი რასაკვირველია პატრონის გარეშე დარჩა. როცა მისი ქმარი სახლში მივიდა, აღმოაჩინა, რომ საკეტიც გატეხილი იყო და სეიფიც და მასში არსებული ფული მოპარული. პოლიციელები მალევე მივიდნენ დანაშაულის ადგილზე. მათ სამი ეჭვმიტანილი მეზობელი დაკითხეს. მაიკლმა თქვა, რომ იმ დროში, როცა ეს სახლი მიტოვებული იყო, საკუთარი სახლის სახურავს ღებავდა. მონიკამ თქვა, რომ ის ქალიშვილისთვის კაბას კერავდა. ჯასტინის თქმით კი, ის თავის ავტოფარეხში მანქანას აკეთებდა. პოლიციელებმა მაშინვე მიხვდნენ, ვინ იტყუებოდა მათ შორის. თქვენი აზრით ვინ? ეს იყო მაიკლი. თუ დააკვირდით, მაისური ახელები დასრული ჰქონდა ლურჯი საღებავით. მისი სახურავი კი წითელი ფერის საღებავით იყო შეღებული. ნომერი 7. ენდი, რომელსაც ძალიან უყვარდა ფათერაკები, ერთ მიტოვებულ კოშკში შევიდა. როდესაც კარი მიხურა, უცებ ამ კარზე საკეტი ჩაიკეტა და ენდი აღმოჩნდა ჩაკეტილ დარბაზში. სამი კარი იყო. პირველის უკან უზარმაზარი რობოტი იყო, რომელსაც სახელში საშინლად ბასრი ელექტროხერხი ეჭირა. ვერც ერთი სულიერი არსება ვერ გადაურჩებოდა ამ ხერხს. თუ მეორე კარს გააღებდა, აღმოჩნდებოდა ღია კოსმოსში, სადაც უჰაერო სივრცეა და მალევე დაიღუპებოდა. მესამე კარი დროის პორტალი იყო და თუ მასში შევიდოდა, იურულ პერიოდში აღმოჩნდებოდა და რომელიმე დინოზავრის საკმილო გახდებოდა. თქვენი აზრით, რომელი კარი უნდა აერჩია მას, რომ გადარჩენილიყო? მას უნდა აერჩია პირველი კარი. თუ კარგად დააკვირდით, რობოტს ბატარეის ინდიკატორზე უჩანს დარჩენილი ენერგიის ხანგრძლივობა. ის კრიტიკულ მინიმუმამდეა დასული, ამიტომაც ენდის ცოტა ხანი უნდა დაეცადა, დალოდებოდა ბატარეის სრულად დაჯდომას და ამის შემდეგ შესულიყო ამ კარში. ნომერი 8. ელზა შედის ზოომაღაზიაში. ის აკვირდება სხვადასხვა ცხოველებს და ფრინველებს, თუმცა აქ ამჩნევს ერთ უცნაურობას. თქვენი აზრით, რა არის აქ უცნაური? ეს არის სათვალეებიანი კუ. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრები. ტრადიციულად გთავაზობთ ბონუს ამოცანას და იმედი მაქვს ბევრ სწორ ვერსიას ვიხილავ. არ დაგეზარეთ ვიდეოს და ლაიქება, გამოიწერეთ არხი და გაუზიარეთ ვიდეო მეგობრებს ნებისმიერი საშუალებით. მალე დაგიბრუნდებით. ნახვამდის.